როდესაც გადაწყვეტთ ნესტის შემწოვი აპარატის, იგივე ტენის ამომშრობი აპარატის შეძენას. ძალიან დიდი ყურადღება გმართებთ, რადგან ეს არ არის სათამაშო. ეს აპარატები მოქმედებს სუნთქვაზე და ჯანმრთელობაზე. შესაბამისად, თქვენ იმის გამო უნდა შეიძინოთ აპარატი, რომ გაქვთ სახლში პრობლემა ნესტის, რა თქმა უნდა, და სუნთქვის და სხვა უამრავი პრობლემა, რაც შეიძლება გამოიწვიოს ნესტმა. შესაბამისად, ნესტის შემწოვი სწორად შერჩეული აპარატი ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირ შემთხვევაში იაფასიანი აპარატები არის სრულიად გამოუსადეგარი და ეს არის მხოლოდ დასახელება ამ აპარატის, არასწორი ტექნიკური მონაცემები, რადგან წერია ერთი და რეალურად აპარატში აბსოლუტურად აწყობილია საერთოდ სხვა დეტალებით. ამიტომ გმართებთ დიდი ყურადღება, რომ ამ აპარატის შეძენისას თქვენ მიაქციოთ ყურადღება ბრენდის ისტორიას, სერტიფიკატებს, გამოცდილებას და არა მხოლოდ და მხოლოდ დაბალ ფასს, რადგან ვიმეორებ, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი აპარატი და ის უნდა აკმაყოფილებდეს ყველა ნორმას, უნდა იყოს ლაბორატორიულად შემოწმებული და თქვენ უნდა იყოთ დარწმუნებული, რომ დადგამთ ამ აპარატს სახლში და აბსოლუტურად ყველა პრობლემა რეალურად გაგიქრება და პირიქით უკუ რეაქციას არ გამოიწვევს. არასწორად შერჩეული ნესტის აპარატი და ხშირ შემთხვევაში ესენი რა თქმა უნდა არის იაფასიანი გაურკვეველი აპარატები, შეიძლება გამოიწვიოს მძიმე შედეგები და პრინციპში იგივე გამოდის, რომ რაღაც გქონდეთ ჯანმრთელობის პრობლემა თქვენ და შეარჩიოთ არასწორი მედიკამენტი, რომელიც გამოიწვევს უკუ ჩვენებებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, გაამახვილეთ ყურადღება ყველა დეტალზე, როდესაც იძენთ ნესტის შემწოვ, იგივე ტენის ამომშრობ აპარატებს. ჩემი რჩევა არის ეს და თუ გაითვალისწინებთ, მერწმუნეთ, მოიგებთ, რასაც გეუბნებით.